გამარჯობა მეგობრებო, დღეს ვითამაშებთ ამ თამაშს, წინაზე ვითამაშეთ, მოდი დავიწყოთ. და არის ესეთი, როგორც ხედავთ, წასვლა არ არის, იმიტომ რომ სადღაც არის თუ გძინავს არ ვიცი. აი მოდი ახლა წავიდეთ, აი აქ ორი დამრჩენია და მოვიგე. 300-იც ავიღე ფული. 307 მაქვს. 3407. დავიწყოთ, მოდი ჯერ მოვკლათ, აი ესე რომ ვედა გვინახავს, მას გაიგებენ და ბომბები მესროლეს. და ჯანდაბა, მოკლეს. კაი, მოდი კიდევ ერთი ხელი ვითამაშოთ. ესეც პატარა ვიდეო იქნება, მაგრამ უფრო დიდი რა. მოდი მოვკლათ ეს, მერე ხმას რო გაიგებენ, ისე გავეპაროთ, რომ ვერ დაგვინახონ მოვკალეს ეს. წავიდე დროზე სანამ მომკლეს და აქედან ვეღარ გავდივარ და მომკლეს. მოდი კიდე ვითამაშოთ. კაი, მოდი ჯერ ეს მოვკლათ, იმიტომ ხმა მოიგჯანდება. აი ეს ავიღებ, მე და ხმა ვერ გაიგეს. მერე აი ამას ვაკლავ, ეს ხმას გაიგებს და ისე მოვეპარები, რომ ვერ გაიგებენ. ვაიმე, გაიგეს. ორს მოვკლავ, რომ ვერ გაიგოს. ის ორი უნდა მოვკლათ, ამიტომ მოდი ამას არა დამინახავენ. კაი, წამოვაქეთ. და ესე მოვკლათ. ჰოპ, ეგა. იმან რომ ხმა გაიგო, ისე მოვეპარები, რომ ვერ დამინახავს და ესეც ასე. ეს ხელიც მოვიგეთ. და ეს ძალიან რთული ხელი, როგორც მე ვიცი, ესე ეს ფეთქდება და მომკლავენ. აი მოვკალი. არ ვიცი როგორ, მაგრამ ესე მოვკალი, ესენი იქით მეცებენ. მე წავალ და ამას მოვკლავ. და ერთი დამრჩა ეს კაცი, ამასაც ესე მივუახლოვდი. და მოვკლავ. ესე. ამ თამაშის სახელს გეტყვით მერე. თუ გეწონათ გადმაიწეროთ. კაი, მოდი დავაჭიროთ ამას, მერე წამოვიდე და მოვკლავ ეს. აქე წამოვლენ და აი აქედან რომ მივეპარო ორივეს. მე მეთქი ორივეს მოვკლავდი, მაგრამ არ გამოვიდა. ესენი თუ მეძებენ, ესე წამოვალ და ეს მოვკლავ. ეს ახალია, იმიტომ ჯერა შენ ხვედრია, მოდი სიცოცხლე ავიმატოთ. ესე. და ამას ესე მოვკლავ. მე გასახლებს ავიღებ და მოვიგე თან. მოვიგეთ, გავაძლიეროთ არმორით და ხმებს მერე გავაძლიერებ. დავიწყოთ. და ჯერ მოვკლათ ეს, ხმებიც გაიგებენ და წამოვალ და აი აქეთკენ, მე გზა არ არის. მედი იქით გადავლენ, რომ მოვკლავ და ჯანდაბა მოკლეს. ამ ხელს ვითამაშებ და დაგემშვიდობები. გამოვატასოსთანაც ერთად ისევ Roblox-ში, Brawl Stars-საც გადავიღებ ხოლმე, ვთამაშობ. აი მოკლეს და ჯანდაბა. კაი, გეტყვით ამ თამაშის სახელს. აი როგორც ხედავ, ქვია ასასინი და გადმოიწეროთ, ვისაც მოგეწონათ ეს თამაში.